მე და ჩემი ცხოვრება ცოტა ცუდია. ასევე ამ ვიდეოში მაშო სხვა არ ისმის, ამის გამო მე ვიტყვი ის, რასაც იტყვის. იგივეა, მე გავიმეორებ მაგის მაგივრად, რასაც იტყვის. ყველაფერი დაიწყო იმიდან, რომ მე და ჩემი და მაშო კარგად დავსეირნობდით. მაშომ თქვა: ამ კაცს რა შავები შეაქრიაო, მაგრამ მე ვუპასუხე: მერე რა, ეს ჩვენი საქმე არ არი, წამოდი გავაგრძელოთ გზა. მაშომ იფიქრა: მე მგონი ეს კაცი დაგვყვებოდა. მე კი ვუპასუხე: არა, მე ვნახე ვიდეო, რომ თუ ვინმე დაგვყვება, 5 წამი გაჩერდიო და თუ ისიც გაჩერდა, მაშინ მართლა დაგვყვებაო. მოდი გავჩერდეთ. მაშომ თქვა: აი, მაგრამ მე გავჩუმდი და გავაგრძელე გზა. მე და მაშო მივხვდით, რომ თუ მთელი დღე სახლამდე გამოგვყვებოდა ეს ვიღაც, მაშინ ის სახლის გზას დაიმახსოვრებდა და სახლში მოგვაკითხავდა. ამის გამო ჩვენ მივედით პოლიციაში ამის მაგივრად და როცა უკან გავიხედეთ, ის გაქვტა და აღარ იყო აქ. მაშომ თქვა: მან თქვა, რომ რა მოვიდა ამ კაცო. მე კი ვუპასუხე: ასე არა ვარ გერაცველი. ასევე მე და მაშო რადგან ვიყავით ღარიბები, ჩვენ ბინის გადასახადს ვიხდიდით და ჩვენ ცხოვრობდით პატარა სახლში. მე და მაშო შევედით სახლში და კარები დავკეტეთ. მაშომ თქვა, რომ მეორე სართულზე ავიდეთ. როცა ავედით, მე დავინახე, რომ რაღაც წერილი იყო და აქ ეწერა: გამარჯობა, ჩემი სული აქ არის. ამის გამო ჩვენ ძალიან შეგვეშალა. როცა ავედით ქვევით, მე დავინახე, რომ ეწერა რაღაცა წერილი. იქ ეწერა: გამარჯობა, ჩემი სული აქ არის. ამის გამო ჩვენ ძალიან შეგვეშინდა და მე კიდე ჩავედი ქვევით. უცებ ყველაფერმა თამაში დაიწყო. მე და მაშოს ძალიან შეგვეშინდა. ყველაფერმა თამაში დაიწყო, ყველაფერი ყველაფერს აკეთებდა. მაშომ თქვა, რომ ძალიან თავშესაფრული ოთახი ქონდა და ეს ოთახი თავისი გასაღებით გააღო. აქ დაგვხვდა ესეთი ოთახი. მე კარი დავკეტეთ და შევედით ოთახში. ასევე აქ იყო შუქი ანთები. რა თქმა უნდა, უნდა ჩაგვექრო. მაშო დაწვა ლობაში. მაგრამ მე ჯერ კიდევ არ წვებოდი. მე და მაშო დავწექით ლოგინში, რომ დაგვეძირა. გვეძირა და გვეძირა. უცებ რაღაცა ხმები ისმენდა. ჩვენ გვეგონა გარედან ისმოდა რაღაცა, მაგრამ უცებ აფეთქება იყო. როცა გავედით გარეთ, აი, როცა ავდებით ლოგინიდან, არაფერი არ იყო. მერე როცა გავედით ოთახიდან, გარეთ რომ გავედით, დაგვხვდა ესეთი წერილი და ეწერა: თქვენი სისხლი მწყურია. ჩვენ დროს ასევე ძალიან შეგვეშინდა. ვიყურებოდი და ვიყურებოდი. უცებ ყველაფერმა თამაში დაიწყო. მე ძალიან შემეშინდა. პლუს მარტო ვიყავი, რადგან მაშო სადღაც გაქვრა. ძალიან მეშინოდა. ყველაფერმა თამაში დაიწყო. სახლი იღებოდა იკეტებოდა, ფანჯრები იღებოდა იკეტებოდა. ძალიან საშინელება იყო. უცებ ყველაფერი გაჩერდა, რადგან მაშოს ვერ ვპოურობდი, გადავწყვიტე, რომ ისევ მეცადა და მეპოვა. უცებ მაშომ მკითხა, რატომ თამაშობდა ყველაფერი? მე ვუპასუხე, არც მე არ ვიცი. და გადავწყვიტეთ, რომ გავიდეთ გარეთ. ასევე ჩვენ როცა გავედით გარეთ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ წავსულიყავით ამ ველოსიპედებით. ასევე ჩვენ გვქონდა ნოკია და ვერ ვნახულობდით ლოკაციას, რომ მივსულიყავით მალე. ასევე ჩვენ წავედით ტკბირ-ტკბირად ღამეს. მაშომ თქვა, მეც რო არ ვიციო, მაგრამ მე ვუპასუხე, არა უშავს, გემით მივდივართ, ჩვენი გემი არ არის, მაგრამ უნდა მოვიპაროთ, სხვა გზა არ არის და გავაგრძელეთ გზა. ვიარეთ და ცოტათი შორს წავედით ქალაქისგან. კიდე მივდიოდით და მივდიოდით. მინდოდა, რომ ძალიან შორს წავსულიყავით. მაშოს ძალიან ეშინოდა, რადგან სურვა არ იცოდა. რატომღაც ჩვენი გემი კარგად აღარ კონტროლდებოდა. თითქოს აღარც კი დადიოდა, მაგრამ ცოტათი შეეძლო. მივდიოდით და მივდიოდით, მაგრამ ტალღები ძალიან გვაკონტროლებდა. მივდიოდით და მივდიოდით. მივდიოდით და მივდიოდით. უკვე ძალიან მოვიწვინეთ, მაგრამ გემი რაღაც უკვე აღარ გვემორჩილებდა. უცებ მაშო გადავარდა. მე კიდე ვიყვირე, აა მაშო და მომიწია რომ მეც გადავხტე. როცა მაშო მოვიყვანეთ, მივდიოდით ისევ, მაგრამ გემი კარგად არ გვემორჩილებოდა. ძალიან რთული იყო. ვსულიყავით, სადაც გვინდოდა. ჩვენ არ ვიცით სად გვინდა მისვლა, მაგრამ როცა სერიები დასრულდება, თქვენც გაიგებთ. უცებ ჩაიძირა გემი. და გემი აღარ დადიოდა. მაშომ ცურვა არ იცოდა და ჩაიძირა, მაგრამ მე ვიცოდი ცურვა. ამის გამო მომიწია, რომ მაშო ამომეყვანა. როცა ჩავხტი, ვერ ხვდებოდი, რადგან ვერ ვხედავდი ვერაფერს. ამის გამო გავიჭედე სადღაც, მერე ისევ გამოვახტიე და მერე როგორც იქნა უკვე ამოვედი. დავინახე იქ მაშო იწვა. ძალიან ცუდად. უცებ ავიყვანე. ვცდილობდი რომ დავიყვანე. ჩვენი გემი ჩაძირული იყო და არ ვიცოდით რა გვექნა. შემდეგ ვიპოვეთ პატარა გემი. სხვა გზა არ იყო, უნდა მივსულიყავით ქალაქთან ამ გემით. თორე ვეღარ მივდიოდით. მივდიოდით და მივდიოდით, უკვე ძალიან დავუახლოვდით და ცოტაც გვაკლდა და მივიდოდით ქალაქთან. ჩვენ ვხედავდით, უკვე მოჩანდა კონტურები. ჩვენ მივედით ზღვასთან, მაშო ცუდად გრძნობდა თავს. გადავწყვიტეთ, რომ მივსულიყავით საავადმყოფოში. ჩვენ ვერ ვპოულობდით გზას, მაგრამ აქ ვიღაცა იყო. კატა, შავი, ვერაფერს ვერ ვიხვდით. ძალიან შეგვეშინდა და გავიქეცით. მაშო ცუდად იყო, რომ დაენახა ეს, საერთოდ გული წავიდოდა და მოკვდებოდა. როცა მივდიოდით, ძალიან ბევრი ადამიანი გვხვდებოდა. ისე გვეშინოდა, თითქმის ჩავივსით. მერე კიდე როგორც იქნა მივაგენით საავადმყოფოს. გადავწყვიტეთ, რომ სქილჩეკი გაგვეკეთებინა. ასევე ფული არ გვქონდა, მაგრამ დღეს არ მუშაობდნენ და ჩუმად შევიპარეთ. რადგან არ მუშაობდნენ დღეს ისინი, გადავწყვიტე, რომ მე თვითონ გამეკეთებინა ყველაფერი. და მაშინ მე თვითონ ვუკეთებდი ყველაფერს. როცა შევამოწმე, ის კარგად მუშაობდა და ყველაფერი კარგად იყო. ამ დროს ყველაფერი გაფუჭებული იყო. ველოდებოდი, როცა ყველაფერი გაკეთდებოდა. და მორჩი. როცა შევამოწმე, რატომღაც უფრო ცუდად იყო. გავიგეთ, რომ ყველაფერი გაფუჭებული იყო, ამის გამო გავედით და კალიასკაში ჩავცვით მაშინ და გადავწყვიტეთ, რომ სადმე სხვაგან წავიდეთ. დაელოდეთ ქართულს. აღარ გაგრძელდება, მაგრამ აღარ გაგრძელდება აქედან, რომ ჩვენ ვიყავით საავადმყოფოში, მაგრამ მაინც ის იქნება, რომ რაც მოხდება. ნახვამდის ყველას, გთხოვთ დაალაიქოთ და დაასუბსკრაიბოთ ეს ვიდეო.